გამარჯობა. ეს არის დღის ქრონიკა თეა სიჭინავასთან ერთად. ვანო მერაბიშვილმა წარსულში მიღებული გადაწყვეტილებების გაანალიზება სცადა. მისი ანალიზის შედეგად მოვისმინეთ, რომ გირგვლიანის საქმე მის ოჯახს სერიოზული დისკომფორტი შეუქმნა. რომ ამ საკითხზე სჯობდა თავის დროზე პოლიტიკური პასუხისმგებლობა აეღო. რომ იმედი ქვეყნისთვის პრობლემა იყო და რაც 7 ნოემბერს მოხდა, ამ პრობლემის გადაჭრის გზა. როგორ გადაჭრა ეს პრობლემა წინა ხელისუფლებამ ალბათ ყველას კარგად გახსოვთ, მაგრამ მაინც გავიმეორებ, რადგან ამ მოვლენების ერთ-ერთი ნაწილი, ანუ როგორც ვანო მერაბიშვილმა განმარტა, პრობლემის ნაწილი თავის დროზე მეც ვიყავი. 2007 წლის 7 ნოემბერს მაშინდელი ხელისუფლება ყოველგვარი გაფრთხილების გარეშე შემოიჭრა ამ ტელეკომპანიაში, ასობით შეიარაღებული სპეცრაზმელით. დაარბია აქაურობა, ფიზიკურად გაუსწორდა აქ მყოფ ადამიანებს. გაიყვანა შენობიდან და შემდეგ უკვე შენობის გარეთ ცრემლსადენი გაზით სდევნიდა ყველას, ვინც მიმდებარე ტერიტორიაზე იმყოფებოდა. ერთ რამეში ნამდვილად უნდა დაეთანხმო ადამიანი ყოფილ შინაგან საქმეთა მინისტრს. ეს მართლაც იყო უპრეცედენტო შემთხვევა. ოღონდ უპრეცედენტო დანაშაული, როცა ხელისუფლებამ მთელი თავისი ძალა და რესურსი ყველა კანონის დარღვევით გამოიყენა იმ მედია საშუალების წინააღმდეგ, რომლის სარედაქციო პოლიტიკა მისთვის უბრალოდ არაკომფორტული იყო. დაარღვია საკუთრების უფლება, ადამიანის უფლებათა ფუნდამენტური უფლება, მედიის კონსტიტუციური უფლება და რაც მთავარია, სიტყვის თავისუფლება. სოზარ სუბარი, როგორც ყოფილი სახალხო დამცველი, ისაუბრებს ახლა ამ თემაზე ჩვენთან პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით ბატონ სოზარ, გმადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. მე მინდა გკითხოთ. მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. ბატონ სოზარ, რამე ახალი მოისმინეთ და მოულოდნელი რამე თუ იყო თქვენთვის გუშინდელი ინტერვიუდან? მოულოდნელი იყო აღიარება, მართალია სინანულის გარეშე, მაგრამ მაინც აღიარება. აღიარა იმედთან დაკავშირებული არაერთი დარღვევა, აღიარა ფარული ჩანაწერები და ფარული მოსმენები, უკანონო ფარული მოსმენები პირადი ცხოვრების, რა ქვია, ადამიანების სექსუალური ცხოვრების და ასე შემდეგ, ესეთი რამ აქამდე არ გაუკეთებიათ და ეს იყო ძალიან სერიოზული აღიარება. გირგვლიანთან დაკავშირებიან რაც თქვენ თქვით, მან კი თქვა, რომ ამან დისკომფორტი შეუქმნა და უკეთესი იქნებოდა პოლიტიკური პასუხისმგებლობა აეღო და გადამდგარიყო, მაგრამ ეს რა თქმა უნდა მინიმალურია, იმიტომ რომ იქ არ იყო პოლიტიკური პასუხისმგებლობა მისი ოჯახის მხრიდან და მისი მეგობრების მხრიდან, იყო სისხლისამართლებრივი პასუხისმგებლობაც, იმიტომ რომ სწორედ იმ მაგიდაზე, სადაც მისი ოჯახის წევრი და მისი გუნდის წევრები, მისი მეგობრები იყვნენ, იქიდან განხორციელდა შეკვეთა, ხოლო მთლიანობაში რაც მაშინდელმა ხელისუფლებამ ჩაიდინა, ამას ძალიან ზუსტი შეფასება მისცა ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ, რომელმაც განაცხადა, რომ მთელი ხელისუფლება, თვითმმართველობა არ ვთქვია, მაგრამ სასამართლო, პროკურატურა, პრეზიდენტი, პარლამენტი შეხმატკბილებულად მუშაობდა იმისთვის, რომ ადამიანის უფლებები ყოფილიყო დარღვეული და მკვლელები ყოფილიყვნენ გამართლებული, ან მინიმალური სასჯელით გამოსულიყვნენ ისინი, რომელთა გამართლებას ვერ მოხერხდა. იმედთან დაკავშირებით ასევე ის ბოდავდა რაღაცა რუსულ კვალზე და ასე შემდეგ და ძალიან კარგად გვახსოვს იქ, რომ რეალურად ლაპარაკობდნენ თითქოს იარაღი იყო იმედში, რომელიღაცა ტახტის ქვეშ თუ იმაში დივან ქვეშ დამალული, თითქოს იქ რაღაცა შეთქმულებას ჰქონდა ადგილი, რაც იყო არაფრით არ დადასტურდა შემდეგ და იმედისთან ჩადენილი დანაშაული იყო არა ერთჯერადი შეჭრა, არამედ ეს იყო განგზდობითი მრავალწლიანი დანაშაული იყო, იმიტომ რომ იმედში შეიჭრნენ დაარბიეს, გაანადგურეს ტექნიკა, წაართვეს მფლობელს და გადასცეს სხვას და მხოლოდ ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ გახდა შესაძლებელი საკუთრების უფლების აღდგენა. კიდევ ერთი ცინიზმი, მაპატეთ არც დავასრულებ, იმედთან დაკავშირებული კიდევ ერთი ცინიზმი ის იყო, რომ როდესაც წაართვეს მფლობელს და გადასცეს სრულიად სხვა ადამიანს, რომელმაც ეს ტელევიზია ჩააყენა მათ სამსახურში, ამის შემდეგ თქვეს, რომ ჩვენ თურმე დავარღვიეთ იქ რაღაცა, რომ შევიჭერეთ რაღაცა დავამტვრეთო და თანხა გადაუხადეს იმ ადამიანს, რომელიც არ იყო მფლობელი, იმისთვის რომ აღედგინა ტელევიზია და იმისთვის რომ ეს ტელევიზია ჩაეყენებიათ სიცრუის სამსახურში, თავის სამსახურში, ანუ ეს კიდე მეორე ცინიზმი და რაღაცნაირად თან თითქოს უცხოეთს უთხრეს, რომ აი ნახეთ, ჩვენ კი დავარბიეთ, დავამგრიეთ, გავანადგურეთ ტექნიკა, მაგრამ
სამაგიეროდ აი შემდეგ აღვადგინეთ ეს ყველაფერი. ბატონო, თქვენ კი აღნიშნავთ, რომ ეს იყო აღიარება, მაგრამ ყოფილი შინაგან საქმეთა მინისტრი ყველა იმ ნაბიჯს, რომელიც გადაიდგა, აუცილებლობით ხსნიდა, ანუ აქ შემოსვლა უწოდა, მან შეჭრა არ უთქვამს, ესეთი დეფინიცია არ მიუცია ამ ყველაფრისთვის. ანუ რას ნიშნავს, როდესაც ამდენი წლის შემდეგ ყოფილი ხელისუფლება ასე აფასებს იმ მოვლენებს? ანუ მან ხო ისინი ხო ამბობენ, რომ პოლიტიკური ფასი იმის გამო, რაც მოხდა წინა წლებში 2012 წელს გადაიხადეს. მარტო პოლიტიკური ფასი რო არ არის საკმარისი, მათ ძალიან კარგად იციან და არაერთი სისხლის სამართლებრივ საქმეზე განაჩენი დამდგარია, ზოგიერთი შეიძლება დღეს კიდევ არ არის განაჩენი. ბუნებრივია, მაშინ უნდა თქვა, რომ სამართლიანად ვიჯექით ციხეში, ან ზოგიერთ საქმეზე არ ვიჯექითო. ამიტომაც ისინი იძულებული არიან და არ ქვან რაღაცა შეიძლება კი არაკანონიერად ფლად ზუსტად ვერ დავიცავით კანონი, მაგრამ მთლიანობაში ვმოქმედებდით სწორად, ეს უნდა თქვან, რაც თავისთავად არ შეესაბამება სიმართლეს. ერთს ვიტყვი უბრალოდ, როცა ვლაპარაკობთ 7 ნოემბერზე და იმედში შეჭრა, რაც იყო ფინალი, 7 ნოემბერს წინ უძღვოდა 4 ნოემბრის უზარმაზარი აქცია, აბსოლუტურად მშვიდობიანი, ეს არ გავდა 20 იუნის, როდესაც პოლიციელებს იტაცებდნენ, სცემდნენ, იყო შეჭრის მცდელობა პარლამენტში, ეს იყო აბსოლუტურად მშვიდობიანი, როცა არ ვიცი, რამდენიმე 10,000 კაცი, 100,000-მდე კაცი იდგა ქუჩაზე, ისე რომ მართლა ხიდან ფოთოლი არ ჩამოვარდნილა და საღამოს დაიშალნენ მშვიდად. ზუსტად იმ ღამეს, როცა ისინი დაიშალნენ, ითქვა, რომ აქციები გაგრძელდებოდა ასეთივე მშვიდობიან ფორმაში. ზუსტად იმ ღამეს მოხდა შეკრება ვანო მერაბიშვილის კაბინეტში, სადაც ითქვა, როგორ უნდა ეცემათ თითოეული მონაწილე, თითოეული ლიდერი, როგორ უნდა შეეთხზათ მათ წინააღმდეგ სრულ რაოდენობები, როგორ ჩაედოთ ნარკოტიკი ზოგისთვის საკუთრება გაენადგურებინათ და ასე შემდეგ და ამის გაგრძელება იყო, რაც ხდებოდა 5, 6, 7 ნოემბერს, როდესაც მართლა სრულდებოდა ცემები, მოტაცებები, მანქანების დაწვები, ჯიხურების დაწვები და ასე შემდეგ და 7 ნოემბერი უკვე გაგრძელდა, როდესაც პარლამენტის წინ რამდენიმე 10-20 კაცი იყო, ძირითადად პოლიტიკოსები, მოშიმშილეები, მათი დარბევა მოხდა, შემდეგ რამდენიმეჯერ მოხდა მშვიდობიანი მომიტინგეების დარბევა და ბოლოს იყო იმედში შეჭრა. მთელი დღის განმავლობაში ეს ყველაფერი ჩემ თვალწინ ხდებოდა, მეც იქ ვიყავი, მე პირადად სასტიკად ვცემა სპეცრაზმა და თან ამბობდნენ, რომ დიახ, იმიტომ გცემთ, რომ სწორედ სახალხო დამცველი რო ხარო და ღამე გვიან, როდესაც მოვედი უკვე იმედთან, როდესაც იმედში შეჭრა მოხდა და ვითხოვდი, რომ გავეტარებინეთ, იქ დაიწყეს არ გამატარეს, მაგრამ დაიწყეს იქ ამ გაზის ხუმბარების სროლა და ეს თვითონ აიწინაღები ეკეთათ და გაზის ხუმბარას კი ძირითადად ის სადაც ისვრი იქ მუშაობს, მაგრამ საიდანაც ისვრიან, იქაც გაზი დგება და იმ დღეს უკვე მე მგონი მე-6 თუ მე-7 მოვიწამლე და აი მართლა ძლივს გამოვაღწია იქიდან, ბუნებრივია არ შემიშვეს. თუმცა მეორე დღეს, მესამე დღეს მე თითოეულ ჟურნალისტს, თითოეულ თანამშრომელს, პარლამენტარებს, რომლებსაც ასევე აღუკვეთეს თავისუფლება უკანონოდ, ჩამოვარდნი ახსნა განმარტებები და იქ ჟურნალისტები მიყვებოდნენ, რა სისასტიკეს ჩადიოდნენ მათ მიმართ, არა მარტო შენობაში, არამედ მას შემდეგ, რაც ისინი შენობიდან გამოაძევეს და ყიჟინით მისდევდნენ ხელკეტებით და აი წაღან თქვენ თქვის ამ ყუმბარებით, გაზის ყუმბარებით ქუჩაში უკვე. კი ბატონო, რა გზავნილი იყო ეს ინტერვიუ, მაინც თქვენ როგორ ფიქრობთ, ეს იყო გულწრფელი აღიარება თუ მიზანმიმართული გზავნილები? მე ვფიქრობ, რომ არც ერთი და არც მეორე. ვანო მერაბიშვილს უბრალოდ მე ვიცნობ მართლა 24 წელია ვიცნობდი, როდესაც იყო არასამთავრობო ორგანიზაციაში, ვიცნობდი, როდესაც იყო ოპოზიციაში და რაღაცა არასდროს არ ყოფილა არც გამორჩეული ლიდერი და არც მაღალი აზრი მის მიმართ არ ქონია. ბუნებრივია, მას ვერც ციხე ვერ უშველებდა და ვერც თანამდებობამ ვერ უშველა და ვერც ციხე ვერ დააბრძენებდა და დააჭკვიანებდა. უბრალოდ ლეგენდა მითი მის შესახებ რაც იყო ის, რომ მას ჰქონდა განუსაზღვრელი ძალაუფლება, განუსაზღვრელი შესაძლებლობები. ეს იყო შინაგან საქმეთა სამინისტრო და უშიშროება გაერთიანებული, განუსაზღვრელი უფლებებით იმ ხრივ, რომ უსმენდნენ ყველას, ვინც კი გუნებობოდა, ჰქონდათ უამრავი ეს აი 30,000-მდე თუ 20,000-ზე მეტი ფარული ჩანაწერი, რომელიც განადგურდა ჩვენს მიერ და რამდენი ვერ განადგურდა. ეს ყველა იყო კომპრომატი, რომელსაც ვიღაცებს აშანტაჟებდნენ და ეს იყო მათი ძალაუფლება და პლუს ის ციხეები, რომ ციხეში მოხვედრეს ეშინოდა ყველას. აი დღეს მე როცა საჩილახსოვრების მინისტრი ვიყავი, ციხეში შეუშვით არასამთავრობო ორგანიზაციები, სოროსის ფონდის მიერ დაფინანსებული, ღია საზოგადოების მიერ დაფინანსებული პროექტი იყო და
აბსოლუტურად ხელისუფლების ჩარევის გარეშე მათ ჩაატარეს ეს კვლევა 75%-მა პატიმრებისამ და ყოფილი პატიმრებისამ, რომლებიც უკვე გამოსულიყვნენ, აღიარეს, რომ მათზე ხორციელდებოდა ფიზიკური წამება ყოველ მეორე დღეს და ზოგადად ყოველ დღე. 85% ამბობს, რომ იყო ფსიქიკური და აი ამ ძალაუფლების მქონე ადამიანი, რომელსაც სულს უკან ედგა ციხე და იქ შესული ყველა ადამიანი იქნებოდა წამებული, უნებრივია რომ მას ჰქონდა ძალაუფლება და შეიქმნა ეს მითი, თორე ნუ არც ჭკუა ქონია არასდროს, არც განათლება ქონია არასდროს და არც შესაძლებლობები. პერსპექტივის შესახებაც გითხარით, თან დღეს მაგალითად, როდესაც ქრონიკა დაინტერესდა მისი ყოფილი თანაგუნდელების შეფასებით ამ საკითხზე, როგორც ქრონიკაში არაერთხელ მოისმინა მაყურებელმა, მათ კომენტარის გაკეთება არ ისურვეს. რა პერსპექტივა აქვს ვანო მერაბიშვილს პოლიტიკურ ასპარეზზე? კახი კალაძემ რა თქვა იმაზე უკეთესად ვერაფერს ვერ ვიტყვი, მეტი ვანო ოპოზიციას ეს დაადასტურა გუშინდელმა დღემ და გუშინდელმა მისმა არ ვიცი ინტერვიუ როგორ დავარქვა იმ ბოდვას, რასაც ეს ორი ადამიანი იქ ჩადიოდა. ანუ ეს ერთგვარად თქვენთვის მომგებიანია. ნაშავე რომლებიც ბატონო? ეს ანუ ერთგვარად ხელისუფლებისთვისაც მომგებიანია. უბრალოდ სირცხვილია ქვეყნისთვის, რომ ასეთი ხელისუფლება და დღეს უკვე ასეთი ოპოზიცია გვყავს, თორე რაც მეტი მსგავსი ადამიანი იქნება, მით უარესი ოპოზიციისთვის. თუმცა რო გითხრათ, რომ დიდად გამორჩეული სხვა ლიდერები ყავთ, ეგეც ამის თქმაც გამიჭირდება. კარგი, ძალიან დიდი მადლობა ბატონ სოზარი, მადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. მადლობა თქვენ. დღეიდან საგანგებო რეჟიმში მოქმედი შეზღუდვების ნაწილი მოიხსნა. გაიხსნა აგრარული ბაზრები, თუმცა როგორც აღმოჩნდა, მათი ნაწილი უსაფრთხოების მოთხოვნებს მაინც არ აკმაყოფილებს. დღეიდან სრულად აღდგა ონლაინ ვაჭრობა, ეს ეხება იმ კომპანიებს, რომლებიც უკვე შეამოწმა ეკონომიკის სამინისტრომ. ამას ემატება ისიც, რომ ავტომანქანებით გადაადგილება კომენდანტის საათამდე ნებადართულია. როგორია ამ გადაწყვეტილებების წილი ეკონომიკის ამუშავებაში, შევეცდებით გავარკვიოთ ჩვენ სტუმართან. რომან კაკულია გვერდობა ახლა პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით ბატონო რომან, გმადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. მაშ ასე მე უკვე ჩამოვთვალე რამდენიმე გადაწყვეტილება, რომელიც ხელისუფლება მიიღო. ცხადია პირველ რიგში ეს ყველაზე კარგად უნდა აისახოს ეკონომიკაზე, უნდა ამუშავდეს ეკონომიკა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი მომავლისთვის, სტაბილურობისთვის. აი შეგიძლიათ დაგვიხატოთ, რა წილი შეიძლება კონდეს ამ ნაბიჯებს, მართალია სრულად გადადგმული ნაბიჯები არ არის რაღაც ნაწილია, მაგრამ ეკონომიკის ამუშავებაში. ჯერ ალბათ ის უნდა ვთქვათ, რომ ეკონომიკის ამუშავებას ცოტა ფართოდ უნდა შევხედოთ ჩვენ არაერთხელ ვთქვით, რომ არსებობს ესეთი ტერმინი, რომელსაც მოთხოვნის შოკი ერქვა, მიწოდების შოკთან ერთად, რაც შემცირებულ მოთხოვნილებას ნიშნავს და ეს იმას ნიშნავს, რომ ხა ეკონომიკის ამუშავება და ყველა იმ ეკონომიკური აქტორისათვის უფლების მიცემა, რომ გააგრძელოს საქმიანობა ავტომატურ რეჟიმში ის, რომ დაუბრუნდება მისი პროდუქციისა თუ მომსახურებათა იგივე სტანდარტს, რაც მას ჰქონდა ვირუსამდე, ეს თავისთავად ამოცებულობის გამო არ შედგება და ეს ნიშნავს იმას, რომ შედარებითობაზე უნდა ვისაუბროთ ჩვენ მხოლოდ და ფარდობით მხარდაჭერაზე, რომელიც შესაძლებელია და აქ სიტყვა გონივრული არის მთავარი სიტყვა და არავითარ შემთხვევაში არ უნდა შევქმნათ ისეთი ბოლოდინები, რომ ეხლა მხოლოდ ეკონომიკის გახსნა საშველი ნამდვილად არ არის, იმიტომ რომ ბევრი ბიზნესებს, რომელიც ჩვენ გქონდა როგორც კლასიკური ჩვენი უკვე შეთანხმებული, ჩამოყალიბებული უპირატესობები ჩვენი ეკონომიკის, მათ ყველას აქვს აი რასაც ქვია მოთხოვნილების ძალიან დიდი დეფიციტი, როგორც ტურიზმს, ისევე რაღაცა ინდივიდუალურ სერვისებს და ძალიან ბევრ პროდუქტს. ამიტომ ჩემი პასუხი ამაზე იქნება, რომ რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა დაუბრუნდეთ ნელ-ნელა იმ მოცემულობას, როდესაც უნდა ზუსტად დავაფიქსიროთ, სად ვდგევართ ახლა და შემდეგ ვიფიქროთ უკვე აქედან როგორ უზრუნველყოთ თანდათანობითი განვითარება. ამიტომ დღევანდელი გადაწყვეტილება და შემდგომი გადაწყვეტილებების, რომელიც დაგეგმილია, ამ ეტაპზე ემსახურება სწორედ იმის განსაზღვრავს, თუ რა არის დე-ფაქტო რეალური სიტუაცია იმ ბიზნესების, რომლებიც არიან შენარჩუნებული იმ დახმარებების ფონზეც, რა თქმა უნდა, რომელიც სახელმწიფომ დაგეგმა და მომავალშიც დაგეგმავს. თქვენ ცოტა ხნის წინ ასეთი რამე განაცხადეთ, რომ ამ ეტაპზე რთულია იმის გამოკვეთა საერთაშორისო ტენდენციები, ზუსტი საუბარი იმაზე, თუ რომელი კომპანიები და ბიზნესები საჭიროებენ პირველ რიგში მხარდაჭერას. დღეს გამოიკვეთა რამე სურათი? ახლა ასე უცებ ეს ნამდვილად ვერ გამოიკვეთება და ამაში ცალსახად უნდა გითხრათ, რომ ახლა თავრობის არაკომპეტენტურობის თემა არ დგას აქ. აქ პირდაპირ უნდა გითხრათ, რომ წინდახედულებაა ძალიან მნიშვნელოვანი საჭირო,
მთელი მსოფლიოს ეკონომისტები საუბრობენ იმაზე, რომ ის ძალიან მნიშვნელოვანი ტენდენცია მსოფლიო, რომელსაც გლობალური მიწოდების ჯაჭვი ქვია და რაც ნიშნავს იმ ტენდენციებს, რომელსაც მსოფლიო ერთმანეთთან კომუნიკაციაში იყო ეკონომიკურ ნაწილში, განიცდის ძალიან დიდ ცვლილებებს. ამ ცვლილებების მთავარი შინაარსი არის ის, რომ ყველა მიხვდა, რომ საზღვრებს თურმე მართლაც ქონია მაინც აზრი ყველაფრის მიუხედავად, რაცა უნდა ღია და გახსნილი იყოს ბაზრები. ამიტომ ის მოთხოვნის შენელება ნიშნავს იმას, რომ რა პროდუქციას და რა სერვისებზე იქნება მოთხოვნილებები მომავალ მსოფლიოში. ეს ახლა ჩამოყალიბების სტადიაში, ამიტომ შენ როდესაც საუბრობ იმაზე, რომ რას აქვს პერსპექტივა შენს ქვეყანაში, თავისთავად ცხადია, შენ მხოლოდ შენ საკუთარ ბაზარზე არ ხარ ორიენტირებული და ჩვენ ყოველთვის საუბრობდით იმაზე, რომ გვინდოდა გქონოდა სერვისები თუ ბიზნესები, რომლებიც საერთაშორისო ბაზარზე კონკურენტულები იქნებოდნენ და სწორედ ეს მოთხოვნილების ასე მკაფიოდ არ არსებობა, ჩამოუყალიბებლობა დღეს ქმნის ამ გაურკვევლობას. ამიტომ აქ პაუზა არის დანახვის აუცილებლობა, ის მსოფლიო რა გადაწყვეტილებას მიიღებს, რა დონეზე გაიხსნებიან ისი, რა დონეზე მიიღებენ ჩაკეტვის შესაძლებლობას, სულ მარტივად რო ვთქვათ, ეხლა იცით თქვენ რომ აი მაგალითად პირველად ის სასურსათო პროდუქტები, ხორბალი, დანარჩენი პროდუქტებიც არა, გაჟღერდა რომ არის ტენდენციები, ზოგი ფიქრობს რომ შეასუსტოს და შეზღუდოს და უბრალოდ საკუთარი ქვეყნიდან ასეთი მნიშვნელოვანი პროდუქტების ექსპორტი. თუ ეს ტენდენციად ჩამოყალიბდება, მაშინ თავისთავად ცხადია, შენ გიდგება აუცილებლობა, რომ პირველ რიგში კონცენტრირებული იყო შენი სასურსათო მოთხოვნილებისათვის აუცილებელი პროდუქტების წარმოებაზე იმ მასშტაბით, რამდენიცაც შეგიძლია და ასევე მეორე მთავარი გამსაუბრებელი პრიორიტეტი იქნება ის, რომ რადგან შეიცვლება სტრუქტურა მთლიანი შიდა პროდუქტის, მთლიანი შიდა პროდუქტის ფორმირებაში რომელი ინდუსტრიებიც ყველაზე მეტად შეძლებენ შეიტანონ თავისი ხვედრითი წილი მნიშვნელოვანი, სწორედ ის იქნება. ანუ ეს იქნება ტურიზმი, თუ ეს იქნება გადამამუშავებელი მრეწველობა, ეს იქნება სოფლის მეურნეობა თავისი გადამამუშავებელი მრეწველობით, ეს იქნება მშენებლობა, თუ ეს იქნება დავუშვათ კიდე რაიმე სხვა, ამას ეხლა ჩვენ უახლოეს მომავალში დავინახავთ ზუსტად. ეს სიტყვა უახლოეს მომავალში დავინახავთ, მე მესმის, რომ ადამიანს ბევრს არ მოწონს და ურჩევნია, რომ დღესვე უთხრა, რომ კი, მე დღესვე ვხედავ და გეუბნები, რომ აი გაისად ზუსტად ვიცი, რომ 1 წლის შემდეგ ეს იქნება და ამიტომ მე ტურიზმს ისევე როგორც უჭერდი ფას, ხვალიდანვე დავუჭერ ფას და გავაგზავნებ ასე, მაგრამ სამწუხაროდ ეს ასე ვერ ხდება დღეს. ჩვენ უნდა ჩამოვყალიბდეთ რა არის ის დარგები და ინდუსტრიები, რომლებიც მთლიანი შიდა პროდუქტის ფორმირებაში ყველაზე მნიშვნელოვანი წვლილი შემტანები იქნებიან და პოსტკრიზისული გეგმაც სწორედ ამ დიაგნოზის დასმას უკავშირდება, აი ამ პაუზას უკავშირდება, სადაც საერთაშორისო მოქმედებებში როგორი იქნება ქვეყნების ძირითადი ტენდენციები, აი ამას ძალიან მალე დავინახავთ ჩვენ, იმიტომ რომ ბევრ ქვეყანაში უკვე თქვენ ხედავთ, რომ კრიზისი გარკვეულწილად უკვე მივიდა რაღაც დონემდე, სადაც შემცირებები თითქოს იწყება, გახსნა დაიწყო ბევრმა ქვეყანამ. ამიტომ ტენდენცია გასაგები იქნება. ჩვენ არ ვართ ის ქვეყანა, რომელიც ტენდენციას ქმნის სამწუხაროდ, ისეთი როგორც ამერიკის შეერთებული შტატები, ჩინეთი, რუსეთი და შემდეგ. ჩვენ მხოლოდ ვართ ის ქვეყანა, რომელსაც არსებულ ტენდენციებში ჩვენი თავი უნდა დავინახოთ და სწორი ნაბიჯი უნდა გადავდგათ და არ უნდა ვიჩქაროთ. აი ეს არის ჩვენი მთავარი სტრატეგია, ახლა რომ ვიყოთ მომთმენი, ახლა როდესაც საუბარი იყო თუნდაც ანტიკრიზისულ გეგმაზე, ბევრი მოთქმა იყო, ახლა საკმარისი იყო ეს და არ იყო საკმარისი. დავინახეთ თუ არა ყველა სფერო. ბევრი კრიტიკოსი ყავს ამას ანტიკრიზისულ გეგმას, ოპონენტების მხრიდან. მაშინ გითხარით თქვენი საწინააღმდეგო არგუმენტი რა იქნება ამ გეგმასთან დაკავშირებით, რატომ იქნება ის ეფექტიანი საწყისეთად კრიზისულ პერიოდში და არა პოსტკრიზისულ პერიოდში, რა თქმა უნდა. ეხლა ჩვენ რო დავინახოთ, უნდა ჩავყავდეთ რითი შევაფასოთ და ორი შეფასების კრიტერიუმი აქვს ამას. დაინახა თუ არა ხელისუფლებამ ყველა ის მიზნობრივი ჯგუფი, ის სოციალური ჯგუფი, რომელიც დაზარალდა და შემოსავლები დაკარგა ამ პერიოდში. პირველი კრიტერიუმი ეს არის და შემდეგ რამდენად ადეკვატური იყო დახმარება. ამ ორივე შეკითხვას ეხლა პასუხი რო გავცეთ, დანახვის ნაწილში მე ვფიქრობ, რომ შეეცადა ყველანაირად. ეხლა მიუხედავად იმისა, რომ ყოველთვის შეიძლება იპოვო ის ადამიანი, თუ ეს არის მიზანი, რომელიც იტყვის, რომ ჩემთან ვერ მოვიდა ადეკვატური დაუშვა დახმარება, აი ესეთ სწრაფი გადაწყვეტილებების მომენტში რაღაც ხარავის ყოველთვის იქნება, მაგრამ დანახვის მცდელობაში მე მგონი ყველაფერი გააკეთა, რომ არ გამორჩენოდა არც ერთი სოციალური ჯგუფი, რომელიც დაზარალდა ამის შემდეგაც. ხოლო რაც შეეხება თანხა რამდენად ადეკვატური იყო, ჩვენ არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ჩვენ ეს გადაწყვეტილებები განაწილებას ვსვავობ აი ამ თანხების. ყველაზე ცუდი სცენარიდან გამომდინარე არ გავიკეთებია და არც გქონდა მაგის უფლება, რომ არ გვეფიქრა იმაზე, რომ კი არ პროგნოზირებ რაიმეს უფრო ცუდს, მაგრამ კიდე უფრო ცუდი განვითარებას რო დადგეს სცენარის, იმისთვისაც ზაობა სახელმწიფოს უნდა კონდეს. იმას გულისხმობ, რომ ის დაგეგმილი შემოსავლების შემცირება კიდევ მეტიც რომ იყოს, ამისთვისაც უნდა იყო მზად და
თანაც ხარჯები, რომელიც ეხლა ჩვენ გონია რომ გასაწევი იქნება, ეს ხარჯებიც შესაძლებელია ცუდი სცენარის განვითარების შემთხვევაში კიდევ უფრო სხვა ხარჯები იყოს გასაწევი. ამიტომ ჩვენ ამ ყველაფერზე ფიქრით მივიღეთ ეს გადაწყვეტილება და ის 1200 ლარი თუ 300 ლარი თუ ასე შემდეგ ცხადია შეიძლებოდა ეხლა დაგეგმვა 2000-იც და 500-იც, მაგრამ ამაში მაშინ ჩადებული იქნებოდა მაქსიმალური დაძაბულობა დაუშვათ იმ სიტუაციის, რომელიც შეიძლება მოხდეს და ამის უფლება ხელისუფლებას არ აქვს. თუ ყველაფერი კარგად იქნება, ცხადია მერე შეიძლება რომ რაღაცებზე დაუმატო ეს ყველაფერი, მაგრამ ჩემი აზრით ეხლა ხელისუფლება ეცადა რომ ყველაზე ობიექტური ყოფილიყო მომავალისადმი პასუხისმგებლიანი დამოკიდებულებით. ეხლა ამას ექსპერტი, რომელსაც მხოლოდ იმის დანახვა უნდა თუ რომელი მიზნობრივი ჯგუფია და რა შემთხვევაში იგრძნობდა, ეხლა ეს მიზნობრივი ჯგუფი ყველაზე დასულად და კომფორტულად თავს ამ პირობებში ცხადია ესეთი დახმარება ვერ მოხდებოდა და ჩვენ ვითხოვთ რომ საზოგადოება გაგებით მოეკიდოს ამას მხოლოდ იმიტომ რომ ჩათვალოს რომ ეს მომავალზე ფიქრით არის გაპირობებული და არა დაუნახაობით ან არაკომპეტენტურობით. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა ბატონ რომან კაკულია საუბრობდა პირდაპირ ეთერში. კიდევ ერთი საკითხი რომელსაც უნდა შევეხოთ ეს არის ხორბლის საკითხი. რუსეთმა ხორბლის ექსპორტზე ლიმიტი ამოწურა. გვექნება თუ არა მხრივ გარკვეული დეფიციტი, ამაზე უნდა ვისაუბროთ ჩვენ შემდეგ სტუმართან ერთად. ლევან სილაგავა ხორბლისა და ფქვილის მწარმოებელთა ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი გვერდება პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით ბატონ ლევან, მადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. მაშინ ასე როგორც უკვე აღვნიშნე, რუსეთმა ხორბლის ექსპორტზე ლიმიტი ამოწურა. თქვენ ამბობთ, ხელისუფლების წარმომადგენლები ამბობენ, რომ მიუხედავად ამისა, ჩვენი ესე ვთქვათ, დეფიციტი არ შეგვექმნება. კიდევ ერთხელ რომ გითხრათ, ყველასთვის გასაგები რომ იყოს, რა გვაძლევს ამ ოპტიმიზმის საფუძველს? კი ბატონო, მოგესალმებით, მივესალმებით თქვენ ტელემაყურებლებს. ჩვენ გვაქვს მარაგები, მუდმივად დაახლოებით 2 თვის მარაგები არის ქვეყანაში. ეს არის ჩვეულებრივი მდგომარეობა ქვეყნის ხორბლის უსაფრთხოების მხრივ. არის შევსება მარაგების, რომელიც გვაყლდება ხარჯვის ნაწილის შესაბამისად. აქედან გამომდინარე ეს ჯაჭვი, რომ ადგილზე მარაგი, გზაში მარაგი და ახალი კონტრაქტი მუდმივად განახლებადია. ეხლა რატომ მოხდა ის, რომ თვითონ რუსეთმა გამოაცხადა ხორბლის ექსპორტის გარკვეული კვოტა? ჩვენ ვიცით, რომ კორონავირუსის პანდემიის შემდეგ მოხდა ის, რომ თელმა მსოფლიომ ფაქტიურად გადაჯგუფება დაიწყო და შესაბამისად პირველადი სასურსათო პროდუქტების შეზღუდვები დაიწყო იმისათვის, რომ მათ არიციან, დღესაც არიციან თუ როდის დამთავრდება ეს პანდემია. აქედან გამომდინარე მოხდა გარკვეული გადაზღვევები შესაბამისად იმ ბაზრებზე, რომელთანაც ჩვენ რეგიონალურად და მსოფლიო ბაზრებზეც იგივეა ტენდენცია, ღებულობდით ხორბალს. გარკვეული შეზღუდვები დაწესდა. ასე მაგალითად, უკრაინამ გააკეთა შეზღუდვა, ყაზახეთმა გააკეთა შეზღუდვა, ბოლოს რუმინეთმა გააკეთა გარკვეული აკრძალვა და რუსეთმა ეს გადაწყვეტილება, რომელიც ჩვენ დღეს ვამბობთ, რომ ამოწურა კვოტა, მიიღო ჯერ კიდევ 1 აპრილს, როდესაც მან თქვა, რომ 7 მილიონი ტონა ხორბლის გატანის შემდეგ შეწყვეტდა გატანას ხორბლის და შესაბამისად ეს იყო ჩვენთვის პროგნოზირებადი პრინციპში და ჩვენ თლიანობაში შევეცადეთ, რომ თლიანობაში ეს არ დატყობოდა ჩვენს მარაგებს. აქედან გამომდინარე, ჩვენ მარაგები გვაქვს და ერთ რაღაცასაც ვიტყვი, ცოტა გავრცელდა ინფორმაცია არასწორად პრესაში, რომ ხორბლის გამოტანა შეწყდა. ხორბლის გამოტანა არ შეწყვეტილა. რუსეთში შეწყდა კვოტირების მექანიზმით საბუთის გაცემა. ანუ თემა არის ის, რომ წარდგენა საბუთების ხდებოდა იმაზე, რომ 7 მილიონი ტონაზე გამოტანა ყოფილიყო ხორბლის. აქედან გამომდინარე, როდესაც ამოიწურა ამ საბუთებით განსაზღვრული კვოტირების რაოდენობა, ეს მიღება საბუთების მიღების შეწყდა. ფიზიკურად ხორბალი გამოსული არ არის ის რაოდენობა, რომელიც არის 7 მილიონი ტონა, ანუ გამოსულია დაახლოებით 75%, 25% გამოსატანი არის კიდე და ეს გაგრძელდება დაახლოებით 1 თვის განმავლობაში. ეს არ არის მარტო საქართველოსის, რუსეთი არის მსოფლიოში პირველი ექსპორტიორი და შესაბამისად მთელი მსოფლიოს მასშტაბით ეს გაგრძელდება იმ კომპანიებისთვის, რომელსაც უკვე კონტრაქტები აქვს. ბატონ ლევან, ანუ დაახლოებით 2 თვის მარაგი ამ დღევანდელი სიტუაციით 2 თვის მარაგი საქართველოში არსებობს. გვაქვს, ანუ 2 თვის მარაგი არის გათვალისწინებული. მაგრამ თქვენც დამეთანხმებით, რომ სრულად არაპროგნოზირებადი სიტუაცია მარტო რუსეთში კი არა, მთელი მსოფლიოს მასშტაბითაც. ამიტომ რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ მხოლოდ ერთ ქვეყანაზე არ იყოს დამოკიდებული ხორბლის თვალსაზრისით საქართველოს, ბევრი იმპორტიორი ქვეყანა რო ყავდეს, მათ შორის დღეს ამერიკიდან ხორბლის იმპორტზეც ითქვა, რამდენად ეს რეალისტურია, რო ვთქვათ.
რო აგვიხსნათ. თუ სწორად გავიდგე დივერსიფიცირების თემასთან დივერსიფიცირება. კი ბატონო, მოგახსენებ დივერსიფიცირების თემა აუცილებელია. ჩვენ უბრალოდ კონიუნქტურა არის ისე ჩამოყალიბებული ბოლო წლების განმავლობაში, რომ თვითონ გეოგრაფიული მდებარეობიდან გამომდინარე, ლოჯისტიკის იაფიდან გამომდინარე, ჩვენ ბოლო წლების ტენდენციით არის, რომ რუსეთიდან მოგვაქვს ხორბალი. თუმცა ყაზახეთიდანაც გვაქვს შემოსული ხორბალი, შარშან ამერიკის შეერთებული შტატებიდან შემოგვივიდა, ყავს პარტნიორები ასევე რუმინეთში და ნებისმიერ შემთხვევაში ეს გადართვები შესაძლებელია მოხდეს. პლუს კიდე ყველაზე ძლიერი არგუმენტი, რაც შეიძლება დღესდღეობით წინ წამოვიდეს. ეს არის, რომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ გქონდეს ადგილობრივი. ეს რამდენად შესაძლებელია, რომ იმპორტზე არ ვიყოთ დამოკიდებული და საკუთარი ხორბალი გქონდეს? კი ბატონო, თავისთავად ხშირად მესმის გამოსვლები, მათ შორის ექსპერტების, რომ ჩვენ მცირემიწიანი ქვეყანა გვაქვს და ჩვენ არ შეგვიძლია რაოდენობრივად დავაკმაყოფილოთ. რა თქმა უნდა, არ შეგვიძლია მთლიანად დაკმაყოფილება, თუმცა ჩვენ შეგვიძლია გარკვეულ კრიტიკულ ზღვარზე ასვლა, ჩვენ სპეციალისტებსაც ველაპარაკეთ, ეს ვიცით და მუშაობა ამ ხრივ მიდის. ანუ იდეაში დაახლოებით 100,000 ჰექტარი მოხდულ მიწაზე, შარშან და შარშანწინდელი მონაცემებია, ჩვენ საშუალო მოსავლიანობა გვაქვს 2 ტონა ჰექტარზე. მაშინ, როდესაც მსოფლიოში და ევროკავშირში ეს არის დაახლოებით 6-7 ტონა ჰექტარზე. ანუ თუ ჩვენ ცოდნის ტექნოლოგიების კოოპერირების, ანუ მიწების გამსხვილების და ხარჯზე შევძლებთ იმას და აქეთკენ მიდის ყველაფერი, რომ მოვიყვანოთ საშუალო ევროპული მაჩვენებლით ხორბალი, ჩვენ რა თქმა უნდა შევძლოთ მოვიყვანოთ არა 100 ჰექტარზე 200,000 ტონა, რომელიც საშუალოდ ვამბობ დღესდღეობით არის დაანონსებული, არამედ შეგვიძლია მოვიყვანოთ დაახლოებით 400-500, ხო? შესაბამისად, აქედან სასურსათო გარკვეული რაოდენობა ალბათ უმეტესობა იქნება და ერთი ციფრს მოვიყვან კიდე, ჩვენ წელიწადში გვჭირდება დაახლოებით 600,000 ტონა სასურსათო ხორბალი. ანუ ამ ტენდენციებს თუ გავყვებით, ჩვენ შეგვიძლია საკმაოდ მაღალი პროცენტული დაფარვა გავაკეთოთ. ისევ ვამბობ ტექნოლოგიების ცოდნის და კოოპერირების ხარჯზე და კიდე სხვა ხელშეწყობებია საჭირო და ამით ჩვენ სასურსათო უსაფრთხოების სერიოზულ თემაში წავალთ წინ, იმიტომ რომ დღესაც წარმოიშვა ის საკითხი, რომ ქვეყნის სასურსათო უსაფრთხოებები, მათი პირველადი პროდუქციის მომარაგება დღეს გამოდის პირველ ადგილზე. თუმცა ნუ ამაზე ლაპარაკი ადრეს ჰქონდა ჩვენ ძალიან ხშირად ლაპარაკობდით ამაზე და ნუ მე მგონი დრო მოვიდა იმისი, რომ ქვეყანას ასე ვთქვათ, კონდეს უსაფრთხოების ბალიში, როდესაც ვთქვათ, ესეთი კრიზისები არის. ხაროთ ეს კრიზისები ძალიან ინტენსიურად მეორდება ბოლო წლების განმავლობაში, ყოველ 5-6 წელიწადში ერთხელ არის. ამიტომ გადასარბელი. ძალიან დიდი მადლობა ბატონ ლევან. ლევან სილაგავა საუბრობდა პირდაპირ ეთერში, გმადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. დღის ქრონიკა ამით დასრულებულია. ხვალ თქვენ პირდაპირ ეთერში შემოგვიერთებათ ოთარ ტატიშვილი, მე კი 4 შაბათამდე გემშვიდობებით.